Kutaishi, სახალწლო სამზადისი დაიწყო, რამდენიმე დღეში დაიწყება სახალწლო აქსესუარებითა და გირლიანდებით ცენტრალური მოედნის მთავარი ქუჩებისა და სკვერების მორთვა. ნაძვის ხე ამჯერადაც მესხიშვილის თეატრის წინ დაიდგმება. Სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული კომპანია აღმდგენი დაახლოებით 85000 ლარის ფარგლებში შეასრულებს. ჯერჯერობით არ საჯაროვდება იმ შემსრულებელთა ვინაობა, რომლებიც სახალწლო გალა კონცერტში მიიღებენ მონაწილეობას, თუმცა ცნობილია, რომ ახალ წელს ქუთაისელებს სცენიდან პოპულარული ჯგუფი ეგარი მიულოცავს. Ну сахалцо организуებები დაიწყება 30 დეკემბერს. Ამ დღეს იქნება ქალაქში რამდენიმე გარე ღონისძიება. ჩვენი თეატრების ნაწილობრივ იღბების თეატრები ბერიკები იქნება ჩართული. ესა თქვენ მოგესწრება ჩარშან ჩვენ ბავშთა ქალაქი გავაწყვეთ მობაზის მდებარე ტერიტორიაზე პირველ სკოლას წინ და წეს ვამატებთ რამდენიმე სახს და ეს სახლები გაიშლება როგორც პირველ სკოლასთან ასევე მობაზის ტერიტორიაზე 31-ში იწყება ძირითადი ღონისძიებები დილიდან აქ იქნება წარმოდგენები გარეთ გამოტანილი თოჯინების თეატრის ნიღბების თეატრის სანახაობრივი მხარე იქნება წარმოდგენილი ასევე იგივე ბერიკები იქნება ჩართული, სხვადასხვა თოჯინური გმირები იქნებიან, მულტიპუტეს გმირები იქნებიან ჩართული. ძირითადში გამოყენებული იქნება იძველი აქსესუარები, რომელიც ქალაქში იყო შარშან განთავსებული, რაღაც ელემენტები, დაზიანებული ელემენტების შევსება მოხდება და ქალაქში განლაგდება კიდევ სამი ნაძვის ხე, ერთი მესხიშვილის თეატრის წინ, მეორე პუშკინის ქუჩაზე. გამანათობელი ნაძვის ხე და ალბათ სავარაუდოდ მესამე განთავსება კულტურის სამსახურთან შეთანხმებით და მათთან კოორდინირებული მუშაობა.